Პირველი იმედის მომცემი კადრი შოვიდან დამეწყრილი ტერიტორიიდან მცირე წლოვანი გადაარჩინეს. თუმცა რამდენ ადამიანს სჭირდება ახლა დახმარება შოვში, არავინ იცის. მეწყერმა რამდენიმე ადგილი გარე სამყაროს მოწყვიტა. შოვში მყოფ ადამიანებთან ნათესავებს დაკავშირება უჭირთ. ნაწილი ყვება, რომ სტიქიის ზონას არც ელექტროენერგია მიეწოდება. რამდენი ადამიანი იმყოფები დაახლოებით? 145 კაცია დაახლოებით და დავთვალე. ველოდებით ყველა მთვერთვენები მოვიდეს. მანქანებიც წაიღო, მეწყერი ჩამოწვა და კოტეჯებიც მგონი. პირველი ვერტმფრენი სტიქიის ზონაში მეწყრის შესახებ ინფორმაციის გავრცელებიდან 3 საათის შემდეგ გამოჩნდა. თუმცა მალევე ის სტიქიის ზონიდან უკან დაბრუნდა. მაშველებმა ბორძე საკაცეები აიტანეს. ადგილზე სასწრაფო მანქანების მობილიზებაც მოახდინეს და ისევ სტიქიის ზონაში დაბრუნდნენ. სავარაუდოდ იმას ნიშნავს, რომ დამეწყრილ ზონაში დაშავებულები არიან. იგი არის საგებული რაც უკვე ტერიტორიაზე თვითონ სარგებლობით და გადადიოდნენ მოქალაქეები. ასევე შემთხვევის ადგილზე გამოძახილი არის და ალბათ უკვე წესით იქნებიან ორი სასაზღვრო პოლიციის ერთმანი და შესაბამისად დაშავებული ხარ შეიძლება მე ვერ გაცემ ამაზე პასუხს, რადგან დაუსწრებელი ინფორმაცია სამ ეტაპზე აქვს. მაშველების მობილიზებას ადგილზე რთულ რელიეფთან ერთად ისიც ართულებს, რომ მიწის მასა მხიდები და გზები წაიღო, რამაც ტექნიკის აყვანა სტიქიის ზონაში შეუძლებელი გახადა. მაშველებს კი ფეხით უწევთ გადაადგილება. მათ გამოჩენეს გადარჩენილებთან ერთად ადგილზე ახლობლები ელოდებიან. მეწრული პროცესი შოვში გადაუღებელი წვიმის შემდეგ დაიწყო. ძლიერი ნალექის გამო გუშინვე ადიდა მდინარე ბუბა და ზოგიერთ ადგილას ღვარცოფებით შეინიშნებოდა. თუმცა საფრთხის შესახებ ადგილობრივები არავის გაუფრთხილებია. ამ დროისთვის არ არსებობს ინფორმაცია დაშავებულების ან დაზარალებულების შესახებ. შოვში მყოფი ადამიანები სოციალურ ქსელებში წერენ, რომ მეწყერმა და ღვარცოფმა მანქანები და კოტეჯები წალეკა. ვიღაცები დადიან იქ ხალხი, მაგრამ შოვის ტერიტორია ძალიან ცუდ მდგომარეობაშია. როგორც კოტეჯებიო კიდე არ ვიცი, წამოუღია შოვის კოტეჯები დემოს როცკას. მეწყერი მჟავე წყლებთან და სასტუმროს სანსეთ შოვთანაც შემოწვა. მჟავე წყლებთან მყოფი მოქალაქეები ვერ ახერხებენ დამოუკიდებლად გამოსვლას და შველას 16 მოქალაქე ელოდება. სანსეთ შოვში კი 45 ადამიანია ჩარჩენილი. ამბობენ, რომ მიწა მაქვს მოძრაობა შეწყვიტა, თუმცა ამ ადგილიდან გამოსვლა ვერტფრენის გარაშე შეუძლებელია. ერთადერთი შანსი გადარჩენის არის სამაშველო. ძალიან ბევრი ბავშვები არიან, ბუნებრივია, იმიტომ რომ ეს არის, რა ქვია, დასასვენებელი ადგილია. ისტორია მეორდება. რამდენჯერ უნდა განმეორდეს, რამდენი ხალხი უნდა ჩაიხოცოს, რომ ერთი ვერტფრენი სათადარიგო იყოს. დამეწყრილი ტერიტორია ლაფითაა დაფარული, რაც სამაშველო ოპერაციას კიდევ უფრო ართულებს. მაშველების 15 კაციანი ჯგუფი ტერიტორიაზე ტყის გავლით შევიდა და ხალხის გამოყვანას სახელდახელო დაგებული მოწყობილობებით ცდილობს.